გამარჯობათ გოგოებო და ბიჭებო, მოგესალმებით ყველას. დიდი სიყვარულით მივესალმები მუდმივ გამომწერებს და სტუმრებს. Აღარ მინდა ხშირად გავიმეორო, მაგრამ კომენტარებში ის მხვდება ხოლმე, სადაკა დაგიკავშირეთ, როგორ დაგიკავშირეთ, ჩემო კარგებო, ტელეფონის ნომერი მითითებულია ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში ან პროფილში. Gadadit profilze da nahavt ik sakontakto nomers. Dges rat sheekheba gashlas, ar minda zalyan isti shesavali ditkhans gamigrdzeldes, imito ro sami varianti gvekneba, sakmaot shromatevadi gashla ikneba. Eseti tema idea momivida utsbat. Da, gadauchqvite gameshala, ratomats ara mgonia ro saintereso unda iqos, vints ezebs poulobs kidevats. Anu minishnevebis sakhit tsavikitkhav, ras ezebt qvelaze zalyan ra gchirdebat dges, ara samqaros tvalsazrisit da imzalebis tvalsazrisit, rats ჩვენს ცხოვრებაში აქტიურად ერევა და ზოგჯერ არის რომ ჩვენი გეგმები და სამყაროს გეგმები არ ემთხვევა ერთმანეთს, არამედ ის კონკრეტულად თქვენ რა გჭირდებათ, რას თვლით საჭიროდ. Თქვენთვის დღეს რა არის აუცილებელი. Ხედავთ სამ ულამაზეს დასტას, ხასიათით ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებულები არიან. Შეგიძლიათ გამოსცადოთ თქვენი ინტუიცია. Გაივარჯიშოთ. Ძალიან კარგი იქნება, თუ მართლა გაივარჯიშებთ და ინტუიციას გამოცდით. Გააჩერეთ კადრი, ჩაისუნთქეთ ღრმად, ამოისუნთქეთ სამჯერ მინიმუმ და ჩართეთ ვიდეო და პირველ რიგში თვალი რომელსაც დაეცემა, ის ვარიანტი ჩაიფიქრეთ. Რა თქმა უნდა, მოისმენთ სიგნიფიკაციას, ანუ მინიშნებებს, რასაც თავში წავიკითხავ. Მაგრამ ესე შეგიძლიათ შეამოწმოთ თქვენი ინტუიცია რამდენად ძლიერია და რამდენად სწორად ახერხებთ თქვენი ინტუიციის მართვას და დაყრდნობას, ანუ შეგრძნებებს თუ ენდობით. დავიწყებ, თითქოს რო აღარ გავაგრძელო, პირველი ვარიანტი, მეორე, მესამე. თქვენ შეგიძლიათ ჩაიფიქროთ, მე გადავდებ დასტებს და დავიწყებ გაშლას. Ვინც ეძებს პოულობს. Ანუ დავიწყოთ იმით, პირველი ვარიანტით, რომ გავარკვიოთ რას ეძებთ. Რა არის დღეს თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენი გადმოსახედიდან. Პირველი ვარიანტი. Წავიკითხოთ რა გჭირდებათ. Ზოგისთვის ეს იქნება მატერიალური, ზოგისთვის პირადული, ზოგისთვის სამსახური, ზოგისთვის თქვა საჩუქარი, შეხვედრა, გაცნობა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ნახოთ, როგორი გამოგვევა გაშლა და თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, ველოდები კომენტარებს, ველოდები მოთხოვნას გამეორებით მსგავსი გაშლის. Ჩემო კარგებო, როგორც ჩანს, პირველი ვარიანტი ეძებს გამოსავალს რაღაც კონკრეტული სიტუაციიდან. Უბრალოდ გამოსავალს, არა დასაბრუნებელ გზებს ეძებთ. Ეს დასაბრუნებელი გზები შეიძლება შეეხებოდეს, რა თქმა უნდა, როგორც პირად ურთიერთობას, თქვათ წყვილში დაბრუნებას, შეიძლება იმ საშუალებებს ეძებდეთ, როგორ დაიბრუნოთ პარტნიორი, დაბრუნდეთ ყოფილ სამსახურში, დაიბრუნოთ ყოფილი კეთილდღეობა და წარმატება. აქ არის გზის ძებნაზე ლაპარაკი, აი ეს გასაძრომი ჭუჭრუტანა ზუსტად. თითქოს გონიათ რომ გამოვალ მდგომარეობაში ხართ, დიდი ხანია რაღაცა სტაგნაცია გრძელდება თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ფაქტია რომ გადიხართ ძალიან სერიოზულ ტრანსფორმაციას.
და ამის გამო შეიძლება ქონდეთ ის შეგრძნება, რომ თქვენი ცხოვრება თითქოს გაჩერდა სულ რაღაცა შინაგანი დისკომფორტი, თითქოს ხელფეხი გაქვთ შეკრული, დაბორკილი ხართ. Ეს თქვენში დროდადრო აფეთქებას იწვევს, აგრესიასაც შეიძლება იწვევდეს დროდადრო, მეტნაკლები ფორმით, ვისთვის როგორ გამოხატავს თავის დაძაბულებას და აგრესიას. მაგრამ რეალურად გადიხართ ტრანსფორმაციას და ეს ყველაფერი იმის მანიშნებელია, რომ თქვენში ხდება რაღაც შინაგანი ბრძოლა. ეს დიდი ხანია გრძელდება. აქ არის მომენტი, როდესაც ადამიანი საკუთარ თავთან გამთლიანებას ცდილობს. Ну, საკითხი შეიძლება სხვადასხვა თემას ეხებოდეს, აი მომენტი კონკრეტულად სად გინდათ დაბრუნება, რა სიტუაციაში ან ვისთან, მაგრამ პარალელურად გადიხართ სერიოზულ ტრანსფორმაციას. აი აქ ზუსტად პენტაკლების ხუთიანი, რომელსაც უიმედობის კარტს ეძახიან. ჩემი მაყურებლისთვის ცნობილია, მუდმივი მაყურებლისთვის, რომ არავითარ შემთხვევაში უიმედობის კარტი არ არის პენტაკლების ხუთიანი. დასტავისაც აინტერესებს, ოშოს დასტა არის, ოშო ძენ ტარო. და ხედავთ, შემოკარგებო თითქოს ეს პატარა ბავშვი გარედან უყურებს რაღაცა სიტუაციას, იქ ცისარტყელის ფერებია, უნდა სადღაც შესვლა ამ პირიქით რაღაცა ჩაკეტილი სიტუაციიდან, დაბურკილი სიტუაციიდან გასვლა, კარები ჯაჭვზეა ჩაკეტილი, მაგრამ საქმე იმაში ახლოთად რომ ნახოთ ეს კარტი, რომ კლიტე გახსნილია, შემოკარგებო აქ გამოსავალი ყოველთვის არსებობს, კლიტე არ არის ჩარაზული, უბრალოდ მოხსნა უნდა იმ კლიტეს. ასე რომ გამოსავალი ყოველთვის არსებობს, იმედი ყოველთვის არსებობს და ვნახოთ აბა ის სიტუაცია, სადაც თქვენ გინდათ დაბრუნება. დაბრუნდებით თუ არა იმ სიტუაციაში, ანუ ვპოვებთ თუ არა იმას, რასაც ეძებთ. იმაზე უფრო სწრაფად შემოკარგებო, ვიდრე თქვენ გონიათ, და იმდენად აი ეს ტრანსფორმაცია შეიძლება რაღაცა იმაზე მეტი პერიოდი გაგრძელდეს, ვიდრე თქვენ გსურთ, ვიდრე თქვენ გონიათ, მაგრამ რაღაცა მოულოდნელობის ეფექტით მოხდება ეს ყველაფერი. შეიძლება თქვენი გადმოსახედიდან გაგრძელდა ძალიან დიდხანს ეს სტაგნაცია, ეს რაღაცა უძრაობის პერიოდი თქვენს ცხოვრებაში, ეს გამოუვალი მდგომარეობა თითქოს, მაგრამ ეს მხოლოდ და მხოლოდ თქვენ გეჩვენებათ, სამყარო ასე თვლის საჭიროდ. რაღაც გაკვეთილებზე შეიძლება იყოს აქ ლაპარაკი, კარმულ გაკვეთილებზე და თქვენს გამძლეობაზე ლაპარაკი, და აი როდესაც ის მომენტი დადგება, როდესაც პოვებთ იმას, რასაც დითხანს, ელოდით, ეძებდით, ეს თქვენი სტრესი, თქვენი დეპრესია არის, ნერვიული ფონი არის თუ რაც არის, შემოკარგებო, ჰაერივით გაქრება თითქოს. აი როგორ თქვა, უცბად რაღაცნაირად გაქრება ერთი ხელის გადასმით ყველაფერი. წავა ტყუილი თქვენი ცხოვრებიდან, წავა დანაკარგები თქვენი ცხოვრებიდან და მოიპოვებთ ძალიან სერიოზულ სიმშვიდეს, სულიერ სიმშვიდეს. ძალას იგრძნობთ თქვენს თავში და დასტის ძირი მაქვს ჯოკერი, სუფთა ფურცლიდან, ნულიდან დაწყება ყველაფრის და აქ ხედავთ, რომ ფეხი გადადგმული აქვს, უკვე ვარდება ჩემოკარგებო კლდეზე. ეს შემილია ვივარაუდო თქვენ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, რომ რაღაცა მომენტში შეიძლება ნდობის ნაბიჯის გადადგმა დაგჭირდეთ და ნდობის ნაბიჯზე ხა დიდხანს არ ვილაპარაკებ, მოკლედ გეტყვით, რას ნიშნავს ეს, არ იცი რა გელოდება აქ რისკზე, ну თითქმის რისკზეა ლაპარაკი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მესიჯი არის ნდობა, სამყაროს მიმართ, ნდობა თქვათ იმ ადამიანის მიმართ, ვისკენაც შეიძლება ნაბიჯის გადადგმა მოგიწიოთ, მაგრამ ეს აუცილებლად იქნება სუფთა ფურცლიდან დაწყება და მოულოდნელი ძალიან პოზიტიური ცვლილებები გელოდებათ, ჩემო კარგებო.
აი ამ სიტუაციაში. Რა თქმა უნდა, ოვებთ იმას, რასაც ეძებთ. Ვის სიმშვიდე სჭირდება, ვის სიმდიდრე სჭირდება, ვის სილამაზე სჭირდება და ასე შემდეგ. Შედეგი რა იქნება, აი რას მოგიტანთ ეს ყველაფერი. Ამ მონაპოვარის შედეგი რა იქნება. Ისევ ჩემოკარგებო ჯოკერი. Ნდობის ნაბიჯი სუფთაფურცლიდან დაწყება ყველაფრის, შედეგი იქნება ის, რომ თქვენ იგრძნობთ აბსოლუტურად დაკმაყოფილება, სრულიად დაკმაყოფილებას, მიიღებთ საჩუქრებს, მოულოდნელი საჩუქარი, ეს არის პენტაკლების ტუზი, ულამაზესი, აი რაღაცა ისეთი არაჩვეულებრივი ყვავილებს სასიამოვნო, გინდა საათობით უყურო, ამ კარტს არ მოგბეზრდება და ჩაძირვა გინა იმ გარემოში, რასაც კარზე ვხედავთ ჩემოკარგებო. Უამრავი საჩუქარი გელოდებათ, დამსახური საჩუქრები, როგორც ჩანს, თქვენ რაღაცა კარმული სიტუაცია გაიარეთ, რაღაცა გაკვეთილები ჩააბარეთ, აბარებთ, აი იმ გარდამტეხ პერიოდში ხართ, როცა უკვე ეს ყველაფერი მთავრდება და როგორც წესი, როდესაც აი ამ გამოცდებს ღირსეულად გავივლით ხოლმე, იწყება დასაჩუქრება სამყაროსგან. ფანტასტიკური კარტია პირველი ვარიანტი, გილოცავთ, ყველაფერი ძალიან ძალიან კარგად იქნება. Რატომღაც აი ხა ისეთი შეგრძნება მომივიდა, რომ ვიღაცა ძალიან დაძაბული მისმენ და ძალიან ძალიან დაძაბული მისმენ და ალბათ ინტუიციამაც გიკარნახათ, რომ თქვენზე იყო ზუსტად ლაპარაკი, თუნდაც იქ რაღაცა დეტალები არ დამთხოვდა და აი ესე ამოისუნთქა ადამიანმა. აი ეს აშკარად ვიგრძენი და გისურვებთ მართლაც ყველას ძალიან დიდ ბედნიერებას და ყველანაირი პრობლემიდან აი ესე გამოსვლას, როგორც პირველი ვარიანტის კარტი იყო. მე კი გადავალ მეორე ვარიანტზე, ჩემოკარგებო. Ნახოთ მეორე ვარიანტი, რას ეძებს მეორე ვარიანტი, რა სჭირდება. ყველაზე ძალიან რისპონას ცდილობს. Taro Grand Luxi, ვისაც აინტერესებს, ფერები აქვს რაღაც სასწაული და სამუშაოთაც მართლაც არაჩვეულებრივია. მეორე ვარიანტი. ძალიან საინტერესოა მეორე ვარიანტი, პირველ კომბინაციაში უკვე სამი ტუზია მოვიდა. აი აქ მართლაც მუდმივ ძიებაზია ლაპარაკი. თითქოს ადამიანმა თავისი ადგილი ვერ იპოვა. აქ არ არის იმაზე ლაპარაკი, რომ თქვათ რაღაცა ძალიან ცუდ მდგომარეობაში იმყოფებით, სადღაც ზედმეტი ხართ, ან ასე შემდეგ, ან ვიღაცისთვის ზედმეტი ხართ. Აქ არის, როგორ გითხრათ, დაუკმაყოფილებლობის შეგრძნება. Ბევრი სიახალე მოდის თქვენ ცხოვრებაში. Ეს შეიძლება მართლა, ну, როგორც თქვით, ეხებოდეს პირად ცხოვრება, შეიძლება ეხებოდეს რაღაც ბიზნეს გეგმებს, პარტნიორობას, მატერიალურს, ასე შემდეგ, მაგრამ საქმე რაშია, ჩემოკარგებო, თუნდაც ცოდნას, სწავლას ეხებოდეს შეიძლება, არ არის გამორიცხული. აქ რაზია ლაპარაკი, ცდელობა, სულ ახალი. Პირად ცხოვრებაზეა ლაპარაკი, თქვათ ერთ ადამიანთან გაქვთ ურთიერთობა, კონტაქტი, თუნდაც ფლირტის დონეზე, ან ესეთი გაცნობის პერიოდი, მოთელვის პერიოდი, მაგრამ ხვდებით, რომ ეს ის არ არის, რაც გჭირდებათ. დაიწყეთ სამსახური, თქვათ, მიხვდით, რომ ეს ის არ არის, რაც გინდოდათ, რაც გჭირდებათ. რაღაც ისწავლა და შესწავლა დაიწყეთ, არც ეს არის ის, რაც თქვენ გინდათ და ზოგჯერ თქვენ საკუთარ თავსაც კი შეიძლება გადაახტეთ, ესე ხატოვნად ვთქვათ, საკუთარ თავსაც ებძვით, რომ ვთქვათ, გაჩერდეთ იქ,
რაც მოიპოვეთ, რა შანსიც მოგეცათ, მაგრამ არა, ნუ არ ვერ კმაყოფილებით, არ გაკმაყოფილებთ ეს სიახლე, ხვდებით რომ ის არ არის, რაც გჭირდებოდათ და მიდიხართ სულ აქცევთ ესე იგი ყველაფერს ტოვებთ წარსულში იმ პიროვნებებსაც, იმ სამსახურსაც, იმ რაღაც ვარიანტებსაც, ეს თქვენ სიტუაციას მოარგეთ და მიდიხართ ისევ ახლის ძებნა საძიებლად. აქ როგორც ჩანს მეორე ვარიანტმა, მე მგონი თვითონაც არიცის რას ეძებს, ან რა უნდა და იქნება ჩვენ გავიგოთ დღეს და დავეხმაროთ რა სჭირდება სინამდვილეში. აბა კიდე დავსვათ კითხვა, აი კონკრეტულად რას ეძებს მეორე ვარიანტი, რა სჭირდება მეორე ვარიანტს. Ну მეოთხე ტუზი ჩემოკარგებო. Пентаклების ცხრიანი, საბძოლო ეტლი, პენტაკლების შვიდიანი, აქ უკვე აჰა, გასაგებია. Ну გჭირდებათ ესეთი სერიოზული წარმატება. Კარტებს ვაკვირდები, ჩემოკარგებო, პაუზები არ გაგიკვირდეთ. Მე შოუს არ ვდგავ, როგორც ჩემმა მუდმივმა ყურებელმა იცის, მთლიანად ჩავეფლობი ხოლმე და დრო და დრო თუ გავჩუმდი და პაუზა გავაკეთე, ეს არ გაგიკვირდეთ. ვაანალიზებ გონებაში იმას, რასაც ვხედავ. Და ვცდილობ გადმოგცეთ ის ემოცია, რაც მოდის აი ამ კარტებიდან, რა ენერგიაც მოდის და ეს ყველაფერი ჩემში ცოცხლდება თითქოს და ამას ვცდილობ ხოლმე აგიხსნათ, რას გძნობ. Აქ რაშია საქმე? ან აი თუ პირად ურთიერთობაზეა ლაპარაკი, ხო? არ შეგხვდათ ღირსეული ადამიანი, ან თქვენ არ თვლით ღირსეულად იმ ადამიანებს, ვინც თქვენ გზაზე გადაგეღობათ, გადაგეყარათ, ასე ვთქვათ. უფრო მაგრამ აი პირადზე ყველაზე ნაკლებად ვფიქრობ, არ არის გამორიცხული რომელიმე თქვენგანისთვის პირად ცხოვრებაზე იყოს ლაპარაკი, მაგრამ აქ უფრო წარმატებაზე, სხვადასხვა სფეროში წარმატებაზეა ლაპარაკი. არ გამოურიცხავ ქონდეთ ძალიან ღრმა ცოდნა რაიმე გარკვეულ სფეროში და აი თქვენი შესაძლებელი სამსახური ვერ ნახეთ. თქვათ ხელოვნების მიმართ, ну, ძალიან ცთი მიდრეკილება გაქვთ, ხელოვანი ხართ, მუსიკოსი ხართ, მხატვარი ხართ, ხელოვნებას უკავშირდება თქვათ დიზაინერობა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Და ვერ მოძებნეთ თქვენი ნიჭის შესაბამისი ადგილი, სადაც შეძლებთ აი სრულიად თქვენს გამომჟღავნებას. ელოდებით თითქოს ну რაღაც განსაკუთრებული უნდა მოხდეს თქვენს ცხოვრებაში. მოლოდინი გაქვთ იმის, რომ მი რაღაცა თქვათ სერიოზულ ძალიან ისეთ მაღალ თანამდებობას შემოგთავაზებენ, თქვა თუ აქ ბიზნესია ლაპარაკი. სულ ცოტა მენეჯერის პოზიცია. რო აქ მართვაზია ლაპარაკი, სიტუაციას მართვაზია ლაპარაკი. მოლოდინები, იმედები ძალიან ბევრი გაქვთ და ამიტომ ვერ ჩერდებით ერთი და იგივე ადგილას. გჭირდებათ დაფასება, გჭირდებათ წარმატება, გჭირდებათ თაყვანისცემა. ამასაც თამამა თუ ამბობ, გჭირდებათ რეალურად აი ის, რომ სოციუმი თქვენს გარშემო მყოფები აღფრთოვანებული იყვნენ, გაღიარონ და იყოთ პოპულარული იმ გარემოში, იმ სოციუმში, რაც თქვათ ელემენტარული თქვენი საქმიანობის სფერო შეეხება. და აქ ფიქრობ, როგორც წესი მესამე გააჯაზებს ხოლმე, მაგრამ მეორე ძალიან ესეთი ისინი მოიტანა ენერგიები და კითხვები ჩნდება. მოდი თუ არავის არ ვაწყენინებ, დავსვავ ამ კითხვას, თქვენ აი ამ წარმატებას
იმსახურებთ რეალურია ის რის მიღებაც გსურთ თუ ეს თქვენი თქვათ გადაჭარბებული პატრონმოყვარეობის ან ფანტაზიების გამო ხდება ნახოთ აბა იმსახურებთ თუ არა იმ წარმატებას და იმ აღიარებას რასაც ელოდებით რეალურია ამ ყველაფრის მიღება რასაც ეძებთ ჩემო კარგებო რეალურია სავსებით რეალურია იმსახურებთ აღიარებასაც წარმატებასაც კეთილდღეობასაც თუ პირად ცხოვრებას ეხება მაშინ ეს პატარა გადახოვას გავაკეთებ ანუ ვინც პირად ცხოვრებაზე ფიქრობს რომ არ გამოჩენილა ჯერის ადამიანი ვინც რეალურად თქვენი შემავსებელი ნახევარი იქნება ის თავარი ნახევარი რომელიც ყველას გაგვაჩნია სულიერი მეგობარი სულიერი ტყუპისცალი კარმული წყვილი ბედზე დაწერილი და ასე შემდეგ ამ კატეგორიასთვის ვინც მეორე ვარიანტს უყურებს ჯერ არ შეხვედრი ხართ ამ ადამიანს და რეალურია რომ შეხვდებით მაგრამ ერთი მაგრამ არის და არის აქ ნიუანსები აი ამ საკითხს თქვენ რასაც ეძებთ და ვისაც ეძებთ თქვათ ცოტა სხვაგვარად უნდა შეხედოთ შეიძლება ცოტა გადაჭარბებული ამბიციები გაქვთ შეიძლება არასწორი გზებით ცდილობთ ამ ყველაფრის პოვნას და მოძიებას და მოპოვებას რაღაც რაღაცეებში გარკვევა გჭირდებათ და უფრო თქვენ საკუთარ თავში ჩემოკარგებო იმიტომ რომ რაღაც ბლოკები რაღაც ბარიერები გაქვთ როგორც ჩანს და თუ კი აი ამას ყველაფერ სხვა თვალით შეხედავთ, სხვა კუთხიდან შეხედავთ, ან სულაც სხვისი თვალით შეხედავთ, აი ესე ვთქვა, წარმოიდგინეთ თქვენი თავი, ვთქვა, გარეშე პირად. და სხვა ადამიანი წარმოიდგინეთ თქვენ ადგილას და როგორ შეაფასებდით. რაღაც ახერხი მოძებნეთ, ამაზე პირდაპირ არის მინიშნება, ჩემო კარგებო, რომ რაღაც რაღაცებს არასწორად აფასებთ და შეიძლება იმიტომაც თქვათ ვერ იპოვეთ ის რასაც ეძებდით ძალიან დიდი ხანი და ეძებთ კიდევ ნახოთ აბა ბოლოს და ბოლოს იპოვეთ თუ არა იმას რასაც ეძებთ თუ კი აი ამ რჩევებს გაითვალისწინებთ და გადახედავთ თქვენს მოთხოვნილებებს იმპერატრიცა რა თქმა უნდა გვეუბნება კი ძალიან რეალურია მზე რა თქმა უნდა კი ოღონდ აი ისევ ცოტა ცოტა ისა მარილი მოაყარეს ესე ვთქვათ ძალიან ამეტანი მსუყერო არ ყოფილიყო პასუხი აი ეს ვუალი ვუალი ქვია ხო მიღავი ჩამოიხსენით თვალებიდან ჩემო კარგებო და გააკეთეთ არჩევანი რეალურად აირჩიეთ მიზანი გადააფასეთ ღირებულებები რაღაც რაღაცეები შეიძლება დათმოთ რაღაცეები შეიძლება თქვენ თვითონ გჭირდებათ რაღაცაში შეცვლა თქვენი საკუთარი თავის გააკეთეთ არჩევანი მიზანი დაისახეთ კონკრეტული რა გჭირდებათ როგორ გჭირდებათ და ამ მიზნისკენ იარეთ ეს მცდელობები შეიძლება ძალიან დიდ დროს გაკარგვინებენ მიიღებთ იმას აუცილებლად მიიღებთ რასაც ეძებდით ეს შენიშვნების გათვალისწინებით რა თქმა უნდა სავსებით რეალურია ამის განხორციელება იმპერატრიცა და მზე ამას 100%-ით განხორციელებას გვპირდება ცოტა იმ ნიუანსების გამოყენებით და დაფიქრებით იმაზე რაც გითხარით რას მოგიტანთ შედეგად მოგიტანთ სტაბილურობას ჩემო კარგებო მოგიტანთ ბედნიერებას ხალის ცხოვრებაში სიმკვდროვეს ვისაც პირადი ცხოვრება აქვს ჩაფიქრებული და ეს ადამიანი ვინც ვერ იპოვა აქამდე გამოჩნდება და რა თქმა უნდა ეს დასრულდება ქორწინებით როგორც ჩანს თუ სამსახურია თუ ფირმის გახსნა ანუ დანარჩენ სხვა კატეგორიებს რა თქმა უნდა სტაბილურობა და
ახალახალი გამოცდა, ინფორმაცია, სწავლა, კიდევ ბევრ გამოცდილება შეიძენთ, კიდევ ბევრ რამეს ისწავლით, გაიზრდებით და რეალურად მიიღებთ იმას, რაც გჭირდებათ. ეს რატო ბოლოს? Ну, მინიშნება, ჩემო კარგებო, რომ თქვენ რაღაცები სწავლა გჭირდებათ აუცილებლად, როგორც ურთიერთობებში, ისე იმ სფეროში, რაც ყველაზე ძალიან გაინტერესებთ. Ანუ, როგორც ჩანს, არ ხართ ისეთი იდეალური, როგორც ფიქრობთ. Იდეალური არავინ არის და თუ რამე პროფესიულ საქმიანობას ეხება და რაღაცა ცოდნაზეა ლაპარაკი, უნდა გაიღრმაოთ ის ცოდნა, ან ახალი რაღაც ისწავლოთ და იმუშაოთ საკუთარ თავზე. Ამ შემთხვევაში რეალურად მიაღწევთ იმ დაფასებას და წარმატებას და აღიარებას, რაზეც ფიქრობდით. Და ვნახოთ მესამე ვარიანტი, ჩემო კარგებო, რას გვეტყვის მესამე ვარიანტი, რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი. Ეს კამერა. Რას ეძებთ თქვენ კონკრეტულად? Ჩემო კარგებო, აქ როგორც ჩანს მესამე ვარიანტშიც უფრო მატერიალურზია ლაპარაკი. Ну, ай, 70-30-ზე, 70 მატერიალური, 30 პირადული და სულიერი. აქ თითქოს იმედი გაქვთ დაკარგული. იმედიც არა, ის საკუთარ თავზე რო იყოს ადამიანი გაბრაზებული, ან ვიღაც სხვებზე სამყაროზე გაბრაზებული. Რაღაცის ეს სახელი ვერ დავარქვი მწუთას, დავინახე თუ არა. Წამოვიდა ეს ენერგია. Სამსახური, საქმიანობა, ცოდნა. Უფრო ფიქრობ, ჩემო კარგებო, აქ უფრო ასაკიანი, ჩემი თაობა ცოტა უფრო უფროსი, შეიძლება 50 წლის ვარ, ჩემო კარგებო, ნახევარი საუკუნე ჩავკეცე. ვიბრალებ, ჯერ არა ვარ 50-ის, მალე გავხდები. Да, именно ჩემი ასაკის როცა ვახსენებ, გასარგები რო იყოს. Рато ვიძახი ახლა ამას, ასაკს რატო გაუსვი ხაზი? Თითქოს რა ქვია იმას? Када фу. Мегрес ჭადის სახელი დაავიწყდაო, თუ როგორ იტყვიან. Გადაწყობა გჭირდებათ. Გადატვირთვა, აი პროგრამას რო გადატვირთავენ, რაღაცა სისტემაზე გადაწყობა გჭირდებათ. რატომღაც მოდის ესეთი ინფორმაცია და ასაკს რატო გაუსვი ხაზი? Ну, ახლა ახალგაზრდა თაობა თავისთავად, ჩვენი შვილების თაობა, უფრო ახალგაზრდები კიდე, მომავალი თაობა ამ ტექნოლოგიებში, ამ ინტერნეტ სივრცეში, სოციალურ ქსელებში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ყველაფერი იცვლება და გაცილებით უკეთესად ერკვევიან. ან გაქვთ რაღაცა პროფესია კონკრეტული და უკვე თქვათ მოძველებული სისტემით მუშაობთ. რაღაცა ესეთი ის მოდის. Და ეძებთ გამოსავალს, ან შემიძლია მაგალითად ესეთი, როგორც მაგალითად მოვიყვანო ესეთი ვარიანტი. Გაქვთ რაღაცა ბიზნესი, ცირე თუ დიდი არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ უკვე აღარ იძლევა შემოსავალს, აი მოძველ და ეს ყველაფერი, და ეძებთ იმას, თუ რა ბიზნესში თქვა შეძლებთ ცოტა წარმატების მიღწევას, თქვა რამე ახალი ისწავლოთ,
რაღაც წამოიწყოთ, მაგრამ ამ ყველაფერს ჭირდება რადიკალურად ცვლილება და მუშაობა ამ ყველაფერზე. თქვა, გაიაროთ სტაჟირება, გაიაროთ რაღაცა კურსები. Იმიტომ რომ ის რა ცოდნასაც თქვენ ფლობთ, უკვე მოძველებულია. Da, აქედან გამომდინარე, არ ვიცი, საკუთარ თავზე ბრაზობთ, სამყაროზე ბრაზობთ, სხვებზე ბრაზობთ, რომ უკვე თქვენ არ გიღებენ შეიძლება ისეც როგორიც ხართ. Ну, пират ცხოვრებაზე შეიძლება აქ ლაპარაკი იყოს, რომ ზოგი კატეგორიისთვის, ვისაც პირადი ცხოვრება აქვს ჩაფიქრებული, გადახედვა გჭირდებათ დამოკიდებულების, თქვენი დამოკიდებულების იმ ადამიანთან, ვიზეც ფიქრობთ. Და შრომა სჭირდება ამ ყველაფერს, მაგრამ ყველაზე მთავარი მესიჯია, რომ თქვენ ცვლილებაზეა ლაპარაკი, თქვენ უნდა შეიცვალოთ. Ისწავლოთ რაღაც ახალი. Ვთქვათ, ხართ ზედმეტად კონსერვატული, ზედმეტად ტრადიციული და ცოტა აი ამ კუთხით რაღაც ცვლილებები იყოს და კორექციები იყოს შესატანი თქვენ ცხოვრებაში. Აი კონკრეტულად რას ეძებთ, მაინც კონკრეტულად. Ну, ак ყოფილ დიდებაზე და წარმატებაზეა ლაპარაკი, რაც წარსულში დარჩა, ჩემოკარგებო, თუნდაც ურთიერთობაზე, იმ ყოფილ წარსულნებაზე, წვილში და ასევე საქმიანობაზე, რომ ეს ყველაფერი დაბრუნდეს, ძველებურად ძლიერი იყოთ, ძველებურად შემდგარი პიროვნება იყოთ მაგალითი სხვებისთვის. Ასევე პირად ცხოვრებაშიც, თუ კი დიდი ხნის პარტნიორი გაგაჩნიათ, მეუღლე გაგაჩნიათ, რაღაც კორექციებია თქვენს ურთიერთობაში შესატანი და ელოდებით როდის, აი უბრალოდ გამოსავალს ეძებთ, როგორ დაიბრუნოთ ის წარსული ვნება, ხალისი, ის თქვათ სიყვარული, ემოციები და ასე შემდეგ. Აქ მთელი თქვენი ძიება უკავშირდება ნებისმიერი ვარიანტისთვის, ნუ თქვენ სიტუაციას მოარგეთ, წარსულ დიდებაზე ლაპარაკს, წარსულ დიდებაზეა ლაპარაკი და აი ამის ძიებაზე, როგორ მიიღოთ ეს ყველაფერი. Კარგი, ვნახოთ, აბა, იპოვეთ თუ არა იმ ხერხს და იმ საშუალებას, რითიც შეძლებთ აი ამ ყველაფრის დაბრუნებას. პენტაკლების ათიანი, რა თქმა უნდა, იპოვით, გარანტირებულად იპოვით, როცა მით უმეტეს მიწის სტიქია და ესეთი ნომინალით, თავისთავად რომ იპოვით, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. სხვათა შორის მოულოდნელი აღმოჩენა იქნება თქვენთვის რაღაცა, აი აღმოაჩენთ თქვენს თავში იმ ბარიერს, აი იმ პრობლემას, რაც გიშლიდათ ხელს თქვენი მიზნის მიღწევაში. აქ არის კიდევ იმის მინიშნება, რომ შეიძლება ოჯახის წევრები დაგეხმარონ. არის ასევე ინფორმაციის მიღებაზე ლაპარაკი სოციალური ქსელებიდან, წააწყდეთ რაღაც იმ საჭირო ინფორმაციას და მოხდეს ისინი ინსაიტი, რომ ხომ ესე უნდა გავაკეთო, თქვათ, მოусმინოთ ვინმე ფსიქოლოგის ლაივს, მოусმინოთ გადაცემას, რაღაც წაიკითხოთ რაღაც ისეთ და აი მიხვიდეთ იმ დასკვნამდე და იმ წერტილამდე, რომ ყველაფერი შეიცვალოს 180 გრადუსით და მიხვდეთ, თქვათ, რა გაფერხებდათ, რა გიშლიდათ ხელს. თავისთავად ეს ეხება პირად ურთიერთობასაც და ეხება, თქვათ, საქმიან სფეროსაც.
Etep tagmochena, informația titcos didi xali, ragaza bindi uca da e pare, badami ans toalze da, schuirci nu deus, ragaza da verche da, ragaza eseti ismodis, e grizneba, pasuche bicingi deut, talie na husari, tkentan, drogurt drois pactorit, ise, helse sahebi ceileba, ihos, da, girceft. Ubralut mie tot samharos, ai ahlo mumavalsi, muhtebes, insight, izustat, da, ahmočena, im sašualebis, ritac, zvel, didebas, zvel, armatebas, da, i brunep, da, im zvel, vnebas, ga, uizept, konst, zvelši. Raz mogitant, eskola peri, šedegira i kneba. Ce mu carge bo, unda gaga prtchilot, echla, achizet situația rom, coala stuistau istavat individualuria, asuhi verikne, ba coala stuist misaribi, amași ucum ahlat cu intuiția unda da gehmarot, ras mogitant, tsru siamounebas. Ac, tausuplebas miucem, girciot, kargat dapikrdet, im mizanze, sinamduleshi hčirdebat tu ara is rasat zedzept, is gamosavali, is sašualeba, uprostorat ai mizani, risi mogoarebis herhepsat zedzept, realurat hčirdebat tu ara. Titkos ak iluziuri, zedapiruli, survilia, da, თქვენ შეიძლება გაცილებით სულ სხვა რაღაც გჭირდებოდეთ რეალურად, მაგრამ ეს თითქოს აი იდეა ფიქსად შეიძლება გექცათ, რომ არა, უნდა დაიბრუნოთ ის ყველაფერი. Ნახოთ, აბა მაშინ თქვენთვის რჩევა ვიკითხოთ, რას მიაქციოთ ყურადღება მესამე ვარიანტისთვის. Რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რისი ცოდნაა ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს? Am kitvas qoveltvis svav pirat konsultatsiebzets da zalien zalien mishnelovani kitva chemo kargebo radgan sheileba tvkat me ar gamichdes es kitva ragats konkretuli kitva an tviton im adamians gamorches კითხვა რაღაც, რაღაც ის კითხვა უნდოდეს, ან ცრუ არასწორ გზაზე იდგეს, სულ სხვა რაღაც აინტერესებდეს, პირად კონსულტაციებში, როდესაც ამ კითხვას ვსვავ, ყველაზე მნიშვნელოვან ინფორმაციას ვიღებთ მაშინ. Რისი ცოდნაა აუცილებელი მესამე ვარიანტისთვის, დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი, რისი ცოდნაა. Reacțios ura treba. Arceva nici mu cargebu. Ai risit sodna saci runum male consore baje gamuște baragați ahali șansebi ai arsul dideba stavi da nebet cotahani moit minet cotahani ubralut cotahani gatișet. Ai es sakitri, tkveni gonebidan, tkveni emociebidan, ubralut, isiamounet, qoveli drit, qoveli gatenebuli drit, da qoveli dagamebuli ghamit. Madloba gadauxadet amistvis samqaros, maksimalur simshvides da tsonasorobis datsvas suliyeri tsonasorobis datsvas girchevt radgan akhlo momavalshi ragat siakhle shemoiqreba tkuens tskhovrebashi mogetsemat ragat akhali shansi da mashin miigebt gadaqvetilebas sinamdvileshi ginat es qvelaperi tu akhali airchiot imitom rom ai ak bolus ras miigebtko kide kairu dausvi es kitva. Raz miigebt am quelapris, ak machuenebenro qalbi,
სიყალბეს მიიღებთ, უბრალოდ რეალურად, აი თავის მოტყუება იქნება ეს თქვენთვის. Იმედია, აი ეს ჩემი გაშლა დაგეხმარებათ, ვიღაცისთვის აღმოჩენა იქნება, ვიღაცისთვის დაფიქრების საშუალება იქნება და მიიღებთ სწორ გადაწყვეტილებას, რომ დრო და ენერგია არ გაფლანგოთ იმ გამოსავლის ძიებაში, იმ წარსულში დაბრუნების თუ წარსული დიდების დაბრუნების ცდელობაში, როდესაც ახლო მომავალში სამყარო ძალიან ძალიან კარგ სიურპრიზებს გპირდებათ, რაღაც ახალ შანს, რაღაცა საჩუქარს და გაამახვილეთ ამაზე ყურადღება. მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, ველოდები გამოხმაურებას, ველოდები თემებს თქვენგან, საინტერესო თემებს და გისურვებთ მშვიდობიან ღამეს და უღრუბლო ზეცას თავზე. ზიანდილას.